socialuri programe bista finanse bis gazrda da pedagoge bis xalpase biesis ziritadi sakitxebi ari sirgulivats goris sakrebulos tsevrebs biudjetis proektan dakavshirebit shenishnebi khondat rogorc opozitsiis ise martveli gundis tsaromadgenlebi amboben rom merias shenishnebs uakhloes dgheebshi ofitsialurat gaugzavnien sakrebulos gaertianebuli komisiebis khdomaze dges 2023 tsilis biudjetis proektze imshcheles Dres წარმოდგენილი ბიუჯეტი არ პასუხობს ჩვენი მოქალაქეების მოთხოვნებს და არის ტენდენციური და მორგებულია ქართული ოცნების ჩინოვნიკებზე და აიპების ხელმძღვანელებს. Დაახლოებით 15-მდე შენიშნება ექნება რომელსაც გადავგზავნით, ეს ეხება როგორც თანხების გაზრდას სხვადასხვა მუხლებში. Ძირითადი აქცენტი გადათებული გვაქვს სოციალურ საკითხებზე. Mat შორის ძალიან მნიშვნელოვანი რომელიც მინდა აღნიშნო ეს არის ხელფასების ზრდა სკოლამდე დაწესებულებებში, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ რომ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები ჩვენს კომპეტენციას ეხება და აქ არის ინფრასტრუქტურის მიმართულებით, იმიტომ რომ თავარი პრობლემა რაც არის ხოლმე ბიუჯეტის გახარჯვა არის, ან ბიუჯეტი ივსება და შემდგომ ვეღარ ხარჯავთ, შესაბამისად ამ მიმართულებით გარკვეული რეკომენდაციები გვექნებათ 15-მდე, რომელსაც გადაუგზავნით მერიას და იმეც ვიტოვებთ რომ ისინი აი ამ ჩვენ რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ. ველოდებით ამ შენიშვნების გათვალისწინება რამდენად მოხდება. Ეს შეეხებოდა ინფრასტრუქტურას, გზების მოულა შენახვა, წყლის სისტემების რეაბილიტაცია და საბავშვო ბაღების ხელფას, საბავშვო ბაღების თანამშრომლების როგორც ინფრასტრუქტურა თანამშრომლების ხელფასების ზრდაზე მქონდა ესეთი რეკომენდაცია მუზეუმის თანამშრომლებზე, სამხატვრო სკოლის თანამშრომლებზე, მუსიკალური სკოლების პედაგოგებზე. Მერიის საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელი დალი ტლაშაძე ამბობს, რომ პროექტის მიხედვით ბიუჯეტის შემოსულობების ნაწილში 65 მილიონი ლარით არის განსაზღვრული, პრიორიტეტები კი უცვლელია. წარმოდგენილი ჰქონდა ბიუჯეტი შემოსულობებში 65 მილიონამდე, ხარჯვითი ნაწილი იყო 66.500.000 დაახლოებით და ეს დაბალანსება ნაშთის მიმართვით განხორციელდა. ძირითადი პრიორიტეტები, როგორც იცით, ინფრასტრუქტურა, რამდენჯერმე ამ ეტაპზე 22 მილიონით განისაზღვრა ინფრასტრუქტურული პრიორიტეტი, მაგრამ იგეგმება მომავალში აი იანვარ-თებერვლის თვეში კიდევ გაზრდა. სოციალური მიმართულებით 3.600.000 ლარამდეა წარმოდგენილი, 3-4%-ია ბიუჯეტისა. აქაც არის რამდენიმე სიახლე, პროგრამები ძირითადად იგივეა, მაგრამ ერთჯერადი განაცემებზე მოხდა ზრდა. სოციალური მიმართულებით 3.600.000 ლარამდეა წარმოდგენილი, 3-4%-ია ბიუჯეტისა. აქაც არის რამდენიმე სიახლე, პროგრამები ძირითადად იგივეა, მაგრამ ერთჯერადი განაცემებზე მოხდა ზრდა და არის შენიშნები საკრებულოს წევრებისგან. ალბათ ეს მერია მიიღებს ამ შენიშნებს და შესაძლებლობის ფარგლებში გაითვალისწინებს. Რაც შეეხება აიპების დაფინანსებას, დალი ტლაშაძის თქმით 2023 წელს ყველა სააგენტოს დაფინანსება იზრდება გარდა კეთილმოწყობის სამსახურისა. აიპების დაფინანსება თუ იზრდება, რომელია აიპი? დიახ, აიპების დაფინანსება ძირითადად იგივე რჩება. 11 აიპი არის ბიუჯეტში ასახული თავის დაფინანსებით. ყველაზე დიდი თანხა მატება ტრანსპორტის სააგენტოს ხელშეწყობას მილიონამდე გაეზარდა, აქ მოხდა ზრდა. სპორტის სააგენტოს თუსაც ცოტაოდენი ზრდა აქვს, დანარჩენი თითქმის უმნიშვნელო ზრდებია, ზოგანკლებაც კი გვაქვს. კლება რომელსაც მაგალითად სააგენტოში, კეთილმოწყობის სააგენტოში განკარკული მიმართულებით იყო მიმდინარე პერიოდში კონკრეტული დავალებებისთვის და მიმართული ეს თანხა წელს 23 წელში ცოტა, მაგრამ მაინც კლება აქვს, მაგრამ იზრდება მომსახურეობის მოთხოვნები მოსახლეობიდან, როგორც დაგვადასუფთავების კუთხით, ისე გარეგარანტების მოვლის მიმართულებით და შესაძლებელია წლის განმავლობაში კიდევ გადაიხედოს ეს ნაწილი. გორის მუნიციპალიტეტის 2023 წლის ბიუჯეტი შენიშნებით მერიას მომავალ კვირას დაუბრუნდება. გათვალისწინებული იქნება თუ არა დეპუტატების რეკომენდაციები ჯერ უცნობია. ბიუჯეტის საჯარო განხილვა 21 ნოემბერს ჩაინიშნა.